Genere şema sözüyle nere ayıs kagetti ve akadan Minde ro momomal ma taobam kide ichodes ro irveli kartveli prinavi daibada ham rayonshi ham sopelshi როცა მაგის თამავლები უკვე აღარ ვიქნები თანდათანობით გადაეცეს და მუზეუმი რომ იყოს აქ. არა, ის შენახულია რა არის. შენახულია. აუ რა, აი ეს აბა. ასე ამ ხო ზარაბეიდა. ატენიდან იდო აქ დაგზალეთ ის. აი აინტერესებდა ხელოსნობა და თვითვლინავი. ამიტომ მან გადაწყვიტა რომ წასულიყო პარიზში იქ როგორც ცნობილია პირველი მსოფლიოში გლერიო იყო ადამიანი რომელმაც პირველი თვითმფრინავი შექმნა და პირველი ფრენა მოაწყო და მან სპეციალური სკოლა ჩამოაყალიბა წავიდა ბესარიონი დაამთავრა იქ სასწავლებელი მერე ბესარიონმა გადაწყვიტა თავის ხელით აგებული პლანერით ეფრინა პარიზში შემოუარა პარიზს წამოვიდა აქეთ და მერე შემოუარა ვარშავას ვარშავიდან მოსკოვში ჩამოვიდა მოსკოვიდან სანქტ-პეტერბურგში წავიდა იქიდან მთელი რუსეთის ქალაქები და ბოლოს თბილისში ჩამოვრინდა ამიერკავკასიის არსებობდა საავიაციო საზოგადოება და გადაწყვიტა რომ თბილისში ჩამოეყალიბებინათ ეს საზოგადოება და სადაც დღეს ოპერის თეატრია მის წინ ორსართულიანი შენობა იდგა და მას დააშენეს ზევით მესამე სართული და ბესარიონი მას ხელმძღვანელობდა და ხელს უწყობდა ფინანსებდა ყოველმხრივ და აქედან წამოვიდა იმის შემდეგ ავიაციის განვითარება საქართველოში